გადატანის ხელსაწყოს გამოყენებით დაადგინეთ, რომელი გადატანის შედეგად დაემთხვევა MN და WE მონაკვეთები დანარჩენ მონაკვეთებს. ახლა ნახოთ. ესე იგი, ეს მონაკვეთი მინდა დაემთხვეს, როგორც ხედავ, ამ მონაკვეთს და ეს მონაკვეთი დაემთხვეს ამ მონაკვეთს. ახლა M წერტილი გადმოდის ამ წერტილში, N წერტილი გადმოდის ამ წერტილში. და W გადმოდის აქ, E გადმოდის აქ. ახლა მარტო M-ს რო დაუგვერდეთ, ნუ ცხადია, მხოლოდ ტრანსლაცია გვიწევს, ანუ პარალელური გადატანა. M წერტილი მე თუ გადმოვიტანე 4-ით მარჯვნივ, მოხდება აქ. N წერტილი ანალოგიურად მოხდება აქ, W მოხდება აქ, E მოხდება აქ. ცოტა მარტივი გამოვიდა 4-ით მარჯვნივ, 0-ით ზემოთ ან ქვემოთ და პირდაპირ დაემთხვა ეს წერტილები ამას. მოდი ერთით ვცადოთ, ზედმეტად მარტივი იყო ეს. კარგი, ეს უკეთესია. ესე იგი, N-ი უნდა მოხდეს აი აქ, M-ი უნდა მოხდეს აი აქ და O მოხდეს აქ. ერთ წერტილს თუ სწორად გადაიტან, დანარჩენი წერტილებიც სწორად მიყვება ტრანსლაციით, ანუ ერთ წერტილს რამდენითაც გადავიტან, იმდენით გადავიტან დანარჩენებსაც და დაემთხვევა ფიგურები ერთმანეთს. ამიტომ მოდი N-ი გამოვიკვლიოთ. N-ი უნდა ავიდეს 1, 2, 3, 4 ზემოთ და 1-ით მარცხნივ. ხო? ან სხვაგვარად რომ ვთქვა, N-ის კოორდინატები არის 7, 3 და წერტილი სადაც უნდა მოხდეს ეს N წერტილი არის კოორდინატებით 6, 7. ესე იგი, X კოორდინატში განსხვავება არის 1, ანუ 1-ით მარცხნივ უნდა წავიდეს და Y კოორდინატში განსხვავება არის 7-სა და 3 შორის 4, ანუ 4-ით ზემოთ უნდა ავიდეს. ესე იგი, 1-ით მარცხნივ, ამიტომ მინუს 1 და 4-ით ზემოთ, ამიტომ 4. და იმართლაც დანარჩენი წერტილებიც იგივენაირად გადავიდა.